პატარა ნიკოლოზ გაუმარჯოს კაცურგას პირველდას სანდოვოში. ეს ვარ შვიდობა სიგეთე სიგარული ბევრი დაძლევდი. ნიკოლოზ ბატონო გაგიმარჯოს. ნიკოლოზ ბატონო ნიკოლოზ გაუმარჯოს. ყველა შვილი შვილები და გამოცხადა. გაუმარჯოს ყველა შვილი. შოცხეთ ისო ჩანტერო პრემიერო გიგი კაცი გამოსულიყო ჩვენი პატარა ნიკოლოზი. ნევანია სწორად თქვა ჩვენ კი დღეიდან კი არა მერე ეს გარდაული ათობით ათეულობით წლების შემდეგ რა თქმა უნდა, აი ესე დაეგენი მომავალთაობა და ამგემ უნდა იხარო და ამგემ უნდა გაიხარო. ამიტომ დავლოცოთ ისინი რომ ჯანთელები, კარგები, ბედნიერები, კარგი სწავლები, ნასწავლები და განახლებული ხარ ყოფილიყვნენ. აა უსმენს. და ილექსის არიყოს იგი ნიკოლოზე რა დაგვიძგება ჩვენ სამადა. ჰე? ლაკერდენ გასაგები იყოს ისინი ჩვენთან. აუ მარჯოს ნიკოლოზ სამადოვი ჩვენი ოჯახი. აი ეს